ზვიას თავისუფლება პოლიტპატიმრებს. ეს გამარჯვების ტოლფასია, იმიტომ რომ ქართული ოცნების პირობებში რაც უშავდება მოქალაქეებს, ყველაფერზე პასუხისმგებლობა ეკისება ხელისუფლებას, რომელიც საკუთარ მოქალაქეებს ტყუიებს ესროდა დამიზნებით, რომ დაეზიანებინა. და ქართულ ოცნებას კარგად უნდა ესმოდეს, რომ ეს ხო არ ჩაივლის უკვალოდ რა, არც ეს დარბევები, არც 20 ივნის არ ჩაუვლია. ყველაფერზე მოეთხოვება მათ სამართლებრივი პასუხი. სტრასბურგის სასამართლომ გაამტყუნებს შემდეგშიც. ყველა ინსტანციაში წარმატებას გისურვებთ, ბატონო ზურაბ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მანდატს იპოვნებთ წარმატებაზე საშუალს დაადგენთ ალბათ მაგ საქმესაც თქვენ წეგან ახსენეთ. რომ მიუბრუნდა ახლა მაგ ამბავს. ქართული ოცნების პირობებში როდესაც მოქალაქეებმა დაკარგეს თვალები, რაღაც მომენტში გაჩნდა იმის გზნობა, რომ შეიძლება ეს ყველაფერი ხელისუფლებას შერჩენილიყო. და ეს განცდა იყო დიდი ხანი. 2020 წლის არჩევნებმა ჩაიარა 21-24 წლის გააყალბეს, თუმცა სამართალი მაინც დადგა. ქართულ ოცნებას მაინც მოუწო საბოლოოდ პასუხი. კარგად უნდა გვესმოდეს, რომ პატარ-პატარა გამარჯვებებიც კი მნიშვნელოვანია ამ ამბავში. იმიტომ რომ ძალიან დიდ ტირანს ვებზით, რომელიც პატარ-პატარა ნაჩვენებლებით უნდა დავჩუტოთ. ეს ყველაფერი არის შესაძლებელი. პროსტო უნდა დავიჯეროთ რა, უნდა ვიწამოთ ეს გამარჯვება. არ არის იმაზე ნაკლები. ანუ უბრალოდ რა უნდა დაიჯეროს საზოგადოებამ, რომ ეს შესაძლებელია და ცალსახად შესაძლებელია. ძიება დუმს ისეთ შესაძლებელია, არაფერი არ დაიმალება. შეიძლება გარედან დიახ, არაფერი არ დაიმალება. ქართულ ოცნებას ყველაფერზე მოეთხოვება პასუხი. არანაკლებია გავრილოვის ღამეზე დღეს კობახიძეს იგდგომა პუტინის გვერდით. არანაკლებია, იგივე დაანაშაულია. ომის დამნაშავის გვერდით დგას, იმ ადამიანის გვერდით დგას, ვინც ანწუხელიძე აწამა, იმ ადამიანის გვერდით დგას, ვინც ამდენი ადამიანი დევნილად გვაქცია საკუთარ ქვეყანაში და ერთადერთ ჩანს გვიკლავენ იმისთვის, რომ ეს არაღიარება არ მოხდეს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის. ამ ყველაფერზე აწეს კობახიძე ხელს. ეს ყველაფერი უნდა დაუსრულოთ მას დროულად. თორე ის ადამიანები, ვინც დატოვა საკუთარი სახკარი და გადმოვიდა აქ მის ქვეყანაში იქცა დევნილად, იჩაგრებიან საარსებო მინიმუმით ცხოვრობენ. უკანასკნელი საცხოვრებლიდან ასახლებენ. დევნილ აზავებებს, როცა აკავებენ, ორნახევარლარსულ უკავენ. აი ეს რეალობა გვაქვს დღეს ჩვენ. აი ამ კაცის დამსახურებით გვიდგას ჩვენ ეს რეალობა და კობახიძე დღეს ამ კაცის გვერდით იდგა. მას არ იწევენ არც ერთ მნიშვნელოვან და დიდ ფორუმებზე და დიდ ღონისძიებებზე. ის მიიწვიეს იქ, სადაც დგას ომის დამნაშავეები, ირანი, ჩინეთი და ეს ტერორისტული სახელმწიფოები, რასაც რუსეთი ხელმძღვანელობს ყველას ერთად და კობახიძის განცხადების ფონზე კობახიძეს როგორ შეეძლო პუტინის განცხადების ფონზე მშვიდად მჯდარიყო. ომის დამნაშავის და მის ქვეყნის ოკუპანტის მთავარი მტერია ხო დღეს პუტინის ჩვენი სახელმწიფოს, თუმცა და სახელმწიფოს დე-ფაქტო მართველი იჯდა იქ, სადაც პუტინი ლაპარაკობდა და მშვიდად ისმენდა. ეს ყველაფერი ხო უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში. ეროვნულობა. მე ვფიქრობ, რომ მას ჰქონდა არჩევანი მას შეეძლო არ შეხვედროდა, ეს ხო შეუძლია. ეს ხო დიპლომატიაა, მათი რომ შეეძლოთ რომ არ შეხვედრონ, ეს ხო სახელმწიფოს შეეძლო ეს ყველაფერი. ან თავიდან აეჩინებინა. მე გეტყვით, ზუსტად გეტყვით, რატო დაუდგა ქართულ ოცნებას ეგრელობა თუ ვერ ამბობს დღეს კიდე. მათ უარი განაცხადეს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებზე და იმ ხალხზე, ვინც ძლიერი მოკავშირეები იყვნენ ჩვენი წლების განმავლობაში, ვინც ცდილობდა ამ ქვეყანაში დემოკრატიული რაღაცა სახელმწიფო აეშენებინა. და ბევრი მაგალითი გქონია ჩვენ მაგის და არა, კობახიძემ ამ ყველაფერზე თქვა უარი და წავიდა იქ არის სადაც სიბნელე და უკან მოუსვლელობა. აი აქ წაიყვანა ქვეყანა აქით მიყავს. და ეს ყველაფერი უნდა დავასრულოთ. დღესაც რუსთავაზე უფრო მეტი ადამიანი უნდა ვიყოთ. ტრადიციულად უნდა გავაგონოთ ჩვენი ხმა ქართულ ოცნებას, ჩვენ მათთან ვარ დაუმორჩილებლობაში და ართანამშრომლობაში და აი ამ ბრძოლაში მოდის ზუსტად ეს გამარჯვება. ის ბიჭები, რომლებიც ახლა ციხიდან გვიყურებენ, მათ უნდა სჯეროდეთ, რომ გარეთ დარჩა ის იმ ადამიანების რიცხვი და რაოდენობა, რომელიც მათი თავისუფლებისთვის ბოლომდე იბრძოლებს. ზვია ცესხლაძეს უნდა ესმოდეს, რომ ყველაფერი გაკეთდება მისი თავისუფლებისთვის. მე ზვიაც ბათუმი დავიცვამ და ჩვენ ბევრი აი ზუსტად მე და ზვიაც ერთად გვაქვს დაანონსებული რუსული საკრუიზო ლაინერი რომ შემოვიდა ბათუმში. ერთად ვიდექით იმ აქციებზე და ღამე გავათენეთ, რომ აი ეს პროტესტი რაღაცა მრავალფეროვანი გამხდარიყო და რუსული საკრუიზო ლაინერი ბათუმში ვეღარაზოსე ვეღარ შემოსულიყო და ვეღარ შემოდის. და იგივე უნდა გავაკეთოთ ჩვენ თავში ისე უნდა მოვიკრიბოთ ძალა და ისე ამ წინააღმდეგობაში უნდა მოვიდოთ რეჟიმთან, თორე სხვაგვარად არაფერი არ გამოვა, სხვაგვარად ვერ დავამარცხებთ ამათ, თუ რაღაც საზოგადოების დიდი ერთიანობა არ დაუპირისპირდება ამ ანტიეროვნულ ძალას.